გამარჯობა, ეს არის დებატები 20-20, მე რუსუდან გვარამაძე ვარ. საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გადაცემაში დავპატიჟეთ ნომერ 17 სამცხის ოლქში წარდგენილი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, ასეთი კი მოგეხსენებათ 4 მუნიციპალიტეტის გაერთიანების შედეგად მიღებულ ოლქში არის 14. Ამ 14-დან 4 უკვე მონაწილეობდა რამდენიმე დღის წინ მსგავსი ტიპის შინაარსის და ფორმატის გადაცემაში. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ორი პოლიტიკური ძალის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, გელა კვარაცხელია, დავით ჭიჭინაძე ტრიბუნა და მარიზა ჯიქია, ბეჟან გუნავა, ქართული არჩევანი. Სამშვიდობისა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ეს აღნიშნე უკვე რომ ეს არის დებატები, თუმცა დღეს მხოლოდ ორი კანდიდატი ყავს სტუდიაში, რაც შეეხება დანარჩენ ჩვენ სტუმრებს, ვინც დავპატიჟეთ, სამწუხაროდ გადაცემაში ისინი ვერ ჩაერთვნენ, არ მიიღეს მონაწილეობა, ზოგ შემთხვევაში უბრალოდ უარი გითხრეს, ზოგიერთ მათგანმა გითხრა, რომ არ ეცალა. ესენი არიან ზურაბ შილინგარაშვილი, ევროპული საქართველო, დავით გოგიჩაიშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ზურაბ ხუციშვილი, თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა, ანტონ ობოლაშვილი, ქართული ოცნება, იზო ლომიძე, ლელო საქართველოსთვის, რაც შეეხება რამაზ გელაშვილი პარტიიდან საქართველო და მარიამ ჭრელაშვილი პარტიიდან შეცვალე საქართველო, ჩვენ მთელი აი ამ წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში ვცდილობთ მათთან დაკავშირებას, თუმცა სამწუხაროდ დღესაც კი ვცდილობდი სატელეფონო კომუნიკაციას მათთან, მაგრამ სამწუხაროდ ჩემს ზარებს არ უპასუხებს. ჩვენ ვერ შევძელით ამ კანდიდატთან დაკავშირება და ზოგადად წინასაარჩევნო არც ერთ მედია ორგანიზაციასთან სამცხე-ჯავახეთში არ გამოჩენილა ეს ორი კანდიდატი. საბედნიეროდ ყავს ორი წარმომადგენელი აქვს და იგივე კითხვებს, იგივე ფორმატს, რაც ქონდა უკვე რამდენიმე დღის წინ, ასე წარმართავთ დღევანდელ გადაცემას. შეგახსენებთ ფორმატზე, რომ სტუმრები უპასუხებენ ერთსა და იმავე კითხვას და ამისთვის განსაზღვრული აქვთ 1 ან 2 წუთი. ამის შესახებ წინასწარ შეგახსენებთ და ასეთი გადაცემის და ამ ფორმატის მიზანია, რომ ზოგადად ამ უმრჩეველმა მეტი გაიგოს კანდიდატზე, მის ხედვებზე და შესაბამისად მიიღოს სწორი გადაწყვეტილება უკვე 31 ოქტომბერს კენჭისყრის დღეს საარჩევნო ყუთთან. დავიწყოთ ბადნუგელა, თქვენგან დავიწყებ. ერთი წუთი შევთანხმდით, რომ არ ვარღვევთ ტენდერულ. შევთანხმდით, რომ ბადნუგელა იქნება პირველი მოპასუხე, ქალბატონი მარიზა იქნება მეორე მოპასუხე. თავად ქალბატონი მარიზასაც ჰქონდა მოკლედ ასეთი იდეა. ერთი წუთი ბადნუგელა წარდგენისთვის, რატომ უნდა დაუჭიროს მე-17 სამცხის ოლქის ამომრჩეველმა მხარი გელა კვარაცხელიას კონკრეტულად? მოგესალმებით, ორ ნაწილად გავყოფ ჩემ პასუხს. პირველ რიგში ფიქრობ, რომ პარტია ტრიბუნა იძლევა იმის საშუალებას რეალურ ცვლილებებზე იყოს ორიენტირებული, ვისაც ცვლილებები უნდა, ვინც არ არის კმაყოფილი იმით, რაც დღეს სიტუაცია არის, ვისაც საბანკო უსამართლო ვალი არ ადევს დღეს, ვისაც დღეს პრობლემები არ აქვს, მხოლოდ ის ადამიანები შეიძლება იყვნენ ნეიტრალურები და არ დაუჭირონ პარტია ტრიბუნას. დანარჩენი, ვინც გაცნობილი არის ჩვენ ძირითად თეზისებს, რომ შექმნილი ფინანსურ-ეკონომიკური მოდელის დანგრევაზე ვართ ორიენტირებული და არ შეიძლება რომ ერთი და იგივე ჯგუფი საბანკო მონოპოლიის და ფინანსური ოლიგარქების ჯგუფში იყოს მოქცეული და მთლიანი სახელმწიფო და ერთი ჯგუფი მუდმივად მდიდრდებოდეს და მეორე ჯგუფი მუდმივად ღარიბდებოდეს უდიდესი ნაწილი მოსახლეობის. აი ვისაც უნდა რომ ეს მოდელი შეიცვალოს, უნდა დაუჭირონ ტრიბუნას მხარი. სხვანაირად არ გამოვა, არ შეიძლება რომ ქვეყანა იყოს კრიზისში, ქვეყანა იყოს დაკეტილი, ქვეყანას პანდემია იყოს ქვეყანაში და დიდრდებოდეს საბანკო სექტორი და ღარიბდებოდეს მოსახლეობა. ტრიბუნას და ჩემი თავსაც ტრიბუნის წევრად ვთვლი, რომ ვისაც ეს ცვლილებები უნდა, ვისაც არ უნდა ის მდგომარეობა რაც არის, უნდა დაუჭირონ ტრიბუნას მხარი. როგორ ჩავეტი ედროში არ ვიცი. ჩავეტიეთ, ტაიმერმაც დარეკა, თუმცა გექნებათ საშუალება რომ წინადადება დაასრულოთ, ცხადია და აზრი დაასრულოთ. ქალბატონ მარიზა, რატომ უნდა დაგიჭირონ თქვენ ამომრჩეველმა მხარი? მე როგორც კანდიდატს ფიქრობ, იმიტომ უნდა დამიჭირო მხარი, რომ ეს არის პირველი სამართლიანობის პარტია, რომელიც მოდის იმისათვის, რომ ადამიანებს დაუბრუნონ ღირსების გრძნობა, კიდე რაც უმთავრესია, რომელიც დიდი ხანია უკვე წაგვართეს სამწუხაროდ. და ის ქვეყანა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, მაგრამ ფაქტიურად შენ არ გეკუთვნის, შეიცვალოს სასიკეთო მიმართულებით და შევცვალოთ ჩვენ, რადგან ხელგვეწიფება ისეთ შემთხვევაში, თუ ჩვენ თავად ვიქნებით მაჟორიტარი.
რომ ყველა ის ძირეული ღონისძიებები, რომელიც მე მინდა შევთავაზო ჩემს ამომრჩეველს. ალბათ შემდეგ მექნება საშუალება ამაზე რომ ვიმსჯელო თუ ეხლა ვთქვა ყველა შემდეგ კი ბატონო ამიტომ მე მინდა რომ ამ ძნელბედობის ჟამს როცა საქართველოს გამუდმებით კარგავს ტერიტორიებს გამუდმებით გვაჭრიან ჩვენს სხეულს ასეთ მტკივნეულ სხეულს მე მინდა რომ გამთლიანდეს მთელი საქართველოს გაერთიანდეს და ამაში უზარმაზარ წვრილს გავიღებ მე როგორც პოეტი განსაკუთრებით ეს ძალმიც დიდი მადლობა. როგორც წერილთა კავშირის წევრი, აი ვიბრძოლებ ამისათვის პირდაპირ მნიშვნელობით. დიდი მადლობა საგარეო ურთიერთობებზე შეკითხებით მოგვიანებით. ბატონ გელა, ისევ თქვენთან გადმოდივართ. შეიძლება ითქვას უკვე რომ მიიწურა წინასაარჩევნო კამპანია, რამდენიმე დღე დარჩა 3 დღე. როგორ ჩაიარა აი ამ ორთვიანმა მარათონმა იყავით თუ არა თანაბარ პირობებში, როგორ ფიქრობთ, ყველა კანდიდატი და ძირითადად რა ხარვეზები ან რა პრობლემები გამოაჩინა აი ამ წინასაარჩევნო პერიოდმა? მე ვფიქრობ, რომ შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ არ არის თანაბარი პირობები უზრუნველყოფილი. არ არის პრაქტიკულად დაცული ამომრჩევლის უფლებები იმ თვალსაზრისით, რომ არ გვეძლება საშუალება შევხვდეთ მოსახლეობას. მოსახლეობა არის დაშინებული ეს ჩვენ ერთობლივ პროექტშიც, როდესაც ვიღებდით მონაწილეობას ამაში, თქვენც დარწმუნდით, როდესაც ტელევიზიის თქვენი ჩართულობითაც კი ვერ მოხერხდა შეხვედრა და აქტიური მონაწილეობა მიიღეს ამ შეხვედრის არ ჩატარებაში იმ ადამიანებმა, რომლებიც ხელმძღვანელობენ კონკრეტულ რაიონს და კონკრეტულ დასახლებულ პუნქტს. მე ვფიქრობ, რომ პანდემიის პირობების დროსაც არ იქნა გათვალისწინებული მთელი რიგი მომენტები და ასევე საარჩევნო დღესთან დაკავშირებითაც არ არის მე მგონი პირობები ბოლომდე გააზრებული, როგორ შეიძლება იქნას ეს დაცული და ვფიქრობ, რომ ეს გარემო მაქსიმალურად შეუშლის ხელს არჩევანის გაკეთებას, მით უმეტეს ჩვენ რეგიონში, სადაც ჩვენ ვიყრით, პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება შენი მხარდამჭერის ლეგიტიმაცია, ანუ მისთვის რაღაცა სტატუსის მინიჭება, საარჩევნო კამპანიაში ჩართვა, რადგან ის იმ წუთშივე ხდება ესე იგი ძალადობის მსხვერპლი და ხდება დაშინება, სოციალური დახმარების მოხსნიდან დაწყებული, დამთავრებული მისი ახლობლების სამსახურის დაკარგვით. დიდი მადლობა. ქალბატონ მარიზა, თქვენც ერთი წუთი გაქვთ ამ კითხვისთვის, როგორ ჩაატარეთ წინასაარჩევნო კამპანია? სამწუხაროდ მე ისე ვერ გავაკეთე წინასაარჩევნო კამპანია, როგორც ამას ველოდი და ვაპირებდი. ამაში ალბათ ბევრად შემიშალა ხელი. მცირე ბიუჯეტიანი პარტია გახლავართ და პლუს ამას არ მქონდა რეგიონში ისეთი წვდომები, როგორიც ხელმწიფებოდათ მაგალითად დღევანდელ მესვეურებს. ამდენად ნამდვილად გული მტკივა ამ ხრივ, რომ ჩემი ამომრჩეველი ისე კარგად ვერ მიცნობს ყველგან, როგორც საჭიროა. მქონდა ცოტაოდენი შეხვედრები ასპინძის მოსახლეობასთან, ასევე ახალციხისა, მაგრამ რასაც ამას ვაკეთებდით საქართველოს მასშტაბით ჩვენი პარტია ეს იქნება ბათუმი, ეს იქნებოდა ქუთაისი თუ კახეთი ან ზესტაფონი, აი ესეთ რამეს აქმოკლებული ვიყავი ნამდვილად და ნუ აღარ მინდა ახლა თქვა შეზღუდვები და ცოტა ზეწოლები ალბათ არის ამბობს ხალხი, უпростоრად ახლა მე არ განმიცდი ეს ზეწოლა, პირადად რომ გითხრათ, მაგრამ აი ესეთი ნიავი უბერავს რაღაც ესე ამბობი. დიდი მადლობა. ბატონ გელა, საარჩევნო პროგრამის მთავარი აქცენტები, რაზეც მოსახლეობასთან შეხვედრისას საუბრობთ, თქვენ წარდგენისას უკვე თქვით, რატომ უნდა დაუჭიროს თქვენ პარტიას მხარი ამორჩეველმა, თუმცა აი კონკრეტულად თქვენ გამარჯვების შემთხვევაში რა ინიციატივები გექნებათ, აი ამისთვისაც რომ იქნებ მოკლედ 1 წუთში ამაზეც რომ გვიპასუხოთ. კი ბატონო, აქ უკვე შევეხები პირადად ჩემი პარტიის როლს რეგიონთან დაკავშირებით და ჩემს ხედვებს აჩვენა შექმნილმა მდგომარეობამ, რომ პრაქტიკულად ტურიზმისგან შემოსავალის დივერსიფიკაცია არის საჭირო, გასატარებელი არის ფუნდამენტალური რეფორმები, გასააზრებელია რეგიონის კონცეფცია თავიდან, სტრატეგია არის შესაქმნელი თავიდან. ვფიქრობ, რომ აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ რეგიონს ექნება 2 კავშირი საკურორტო ზონასთან, ეს არის იმერეთის საკურორტო ზონასთან და აჭარის კურორტულ ზონასთან, ზღვასთან. აქედან თავიდან არის გასაწერი რეგიონის განვითარების კონცეფცია. მე ვფიქრობ, რომ ბორჯომი უნდა ვაქციოთ ჩვენ ელემენტარულად ტურისტულ
ტურისტული ცენტრად, სამედიცინო ტურიზმისა და საერთოდ ტურისტულ ცენტრად, ჩვენ უნდა გავხადოთ მიმზიდველი იმისათვის, რომ ბორჯომის გავლით და ბორჯომის ცენტრით იგეგმებოდეს ტურისტული სეზონი, რაც შეიძლება იყოს თუნდაც ზღვასთან დაკავშირებული და თავშოთ იმერეთის კურორტულ ზონებთან. ასევე ახალციხე სატრანსპორტო ჰაბად უნდა ვაქციოთ, უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან, სომხეთიდან შემომავალი ნაკადი, რომლისთვისაც ახალციხე იქნება ყველაზე ოპტიმალური გასავლელი გზა შავი ზღვისპირა ბათუმში ჩასასვლელად და ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ ჩვენ და უნდა გადავიაზროთ სოფლის მეურნეობის აქტიური განვითარების ჭრილშიც. ეს არის აი მოკლედ რისი თქვა შეიძლება რეგიონთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ნათელია ამორჩევლისთვის უკვე თქვენი პრიორიტეტები რაზეც აპირებთ გამარჯვების შემთხვევაში მუშაობას და თქვენ შემთხვევაში როგორ არის ქალბატონ მარიზა რეგიონთან დაკავშირებით რა გეგმა გაქვთ? მე რაღაცაში ბატონ გილასაც ემთხვევა ჩემი აზრი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ბორჯომის წარმომადგენელი ვარ. ნამდვილად ბორჯომელი ძირითადობამდე და დიდი ხანია გული მტკივა იმაზე რომ ბორჯომი ბალნეოლოგიურ კურორტად ვერ იქცა. იმ მასშტაბით რაც იყო საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების დროს. ჩვენ შეგვიძლია გადავაჭარბოთ კიდეც და გავაკეთოთ მართლა ისეთი კურორტი, რომელიც იქით გაუწევს აბსოლუტურად ყველას კოორდინაციას. მე ასე ვფიქრობ, თქვენს გაქვთ ესეთი პოტენციალი სამცხე-ჯავახეთში ასპინძის და თქვა მგონი ახალციხეშიც არის ასეთივე ბალნეო კურორტის შექმნის საშუალება. აბასთუმანი ხო ვიცით და კეთდება რაღაც გრანდიოზული გეგმა, არ ყოფილვარ სამწუხაროდ ამ ბოლო დროს და ვფიქრობთ რომ ტურიზმზე ვერაფერ აქცენტს ვერ ვაკეთებ, თქვენ წარმოიდგინეთ და რატომ? ტურიზმი დღეს არის კორონას წყევობაში. აი როდემდე გაგრძელდება ეს წყეობა ჩვენ არ ვიცით და აი მხოლოდ მაგიტომ ვერ ვაკეთებ აქცენტს, მაგრამ სოფლის მეურნეობაზე ვაკეთებ სამაგეროთ აქცენტს, რომ ეს ჩვენი ხერხემალია. სოფლის მეურნეობამ ის ძირითადი რგოლია, რომელიც აუცილებლად მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული. მე ასე მგონია. ბორჯომის წყალი, რომელიც დიახ, თქვენც კარგად ხვდებით მის მნიშვნელობას და მთელი რეგიონისათვის ამას აქვს აი ზღაპრული შემოსავლის მოცემის საშუალება, რომელსაც რატომღაც დღეს ვერ წვდება და თქვენ სწორედ თქვით, არც სტრატეგია აქვს ქვეყანას და არც ტაქტიკა, ზუსტი, რომელიც მიგუყვანს გამარჯვებამდე, ფინიშამდე. აი ეს არის სამწუხაროდ. დიდი მადლობა. რაც არ არის ჯერჯერობით. და 2 წუთი ცოტა უფრო მეტი დაგეთმობათ ამ საკითხზე სასაუბროდ. ეს არის დღეს ქვეყანაში ერთ-ერთი მთავარი გამოწვება ახლანდელი ხელისუფლებისაც და მომავალი ხელისუფლებისაც. ეს არის მოსახლეობის ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა და დასაქმება. ბატონო გელა, როგორი ხედვა გაქვთ, რა შეგიძლიათ გააკეთოთ თუნდაც უახლოესი 4 წლის განმავლობაში გამარჯვების შემთხვევაში, რომ რაღაცნაირი სოციალური ფონი ცოტა უფრო უკეთესობისკენ შეიცვალოს, თუ მნიშვნელოვნად და რადიკალურად არ იქნება გაუმჯობესებული? შესაძლებელია გაუმჯობესება. პირველ რიგში უნდა გადავიდეთ რეალურ მომქვედ დემოკრატიაზე. კონკრეტულად საუბარი არის, რომ თვითმმართველობისა და ცენტრალური ხელისუფლების ფუნქციები უნდა გაიმიჯნოს არა იმგვარად, როგორც ახლა არის 90, 10-ზე და 80-ზე, რასაც გულისხმობს, რომ ქონების 80%-ს განკარგავს ცენტრალური ხელისუფლება, ადგილობრივი ქონების და 20%-ს მხოლოდ ადგილობრივი ხელისუფლება, 10% ფინანსებისას განკარგავს მხოლოდ ადგილობრივი ხელისუფლება და 90%-ს განკარგავს ცენტრალური ხელისუფლება. ეს მოდელი უნდა შეიცვალოს. ინფრასტრუქტურის ნაწილში კიდევ რო პრობლემები გვჩება, ეს არის კატასტროფა. ეს ამ მოდელის შეცვლა და შესაბამისად ფინანსური მოდელის შეცვლა, რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ საბანკო ოლიგარქიის და ფინანსური ჯგუფების ხელში არ უნდა დავტოვოთ სახელმწიფო, სხვანაირად აზრი არა აქვს. დღეს არის ფაქტიურად ბანკების ტყვე არის და 60% ქონების არის ბანკების ხელში გადასული მთელი მოსახლეობის. პრაქტიკულად ოკუპირებული 20% აქვს ჩვენ ქვეყნის ტერიტორია და 60% ოკუპირებული აქვს საბანკო სექტორს. ეს უნდა შეიცვალოს, ეს რეგულაციები უნდა შეიცვალოს და საბანკო სექტორი უნდა განიდევნოს ბიზნესისგან, არა პროფილური საქმიანობისგან. კონსტიტუციაში არის კანონმდებლობაში ჩანაწერი, მაგრამ რეალურად არ სრულდება. ეს ხელისუფლება უნდა დაუბრუნდეს ხალხს. ამასთან ერთად უნდა განვითარდეს, უნდა თავიდან უნდა იქნეს გააზრებული პანდემიამ გვაჩვენა, რომ ძველი რეჟიმით და ძველი სიტუაციით გაჭირდება ისევე ქვეყნის მართვა, არ შეიძლება უпростоრად ესე დატოვება და დანაშაულის ტოლფასია. უნდა იქნას გადაწყვეტილებები მიღებული არა ისეთი, რომ 3 თვე სახლში რო გააჩერებ ადამიანს და შემდეგ 200 ლარს რო მისცემ და რო უნდა იმყოფინოს. არამედ ზუსტად არის გასააზრებელი
და გასაკეთებელი არის ინვენტარიზაცია მთელი ქვეყნის მიწების თავიდან არის და პლუს ყველა ის პრიორიტეტული პროდუქცია, რომელიც შეიძლება რომ საქართველოსდან იყოს მოთხოვნადი და ამ მხრივ მთელი მიწების ანალიზი და სოფლის მეურნეობა ამაზე უნდა დაიგეგმოს და მნიშვნელოვნად ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომად იაფი უნდა გავხადოთ პროდუქტი, სოფლის მეურნეობის პროდუქცია. ეს არის პირველი რიგის ამოცანები, რომელიც აი პრაქტიკულად არსებობისთვის აუცილებლად არის გადასაწყვეტი. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ მარიზა, თქვენი და თქვენი პოლიტიკური ძალის ეკონომიკური გეგმები და ხედვები როგორია, როგორ შეიძლება გამოვიდეს ქვეყანა ძიმე ეკონომიკური კრიზისიდან 2 წუთი გაქვთ თქვენს ამის. კი ბატონო, იმიტომ რომ ეკონომიკური კრიზისი თვალხილულია, ეს საკითხია, რომელიც ყველა მოქალაქეს აწუხებს და რა თქმა უნდა მე უფრო და სულ ამას ვფიქრობ, რომ რითი მოხდება ეს, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ის ოლიგარქები, თუნდაც ის პარლამენტის წევრები, რომლებიც დიდ ხელფასებს უკვე შეჩვეულნი არიან, ცოტა უნდა მოიკლონ ფუფუნებამ, წამოვიდეს ხალხისკენ ეს ფული. სააფთიაქო ბიზნესი, რომელიც ფლობს აბსოლუტურად ყველაფერს. მე მგონი უკვე ადამიანებს წამლის ყიდვაც არ შეუძლიათ. აი ესეც უნდა გაიაფრდეს ძალიან სასწრაფოდ, იმიტომ რომ მოხუცები, რომელთაც მხოლოდ 200 ლარი აქვთ და ზოგი შემწეობასაც ვერ იღებს, კარგად იცით, აი ასეთ ადამიანებს ძალიან უჭით თავის რჩენა ქვეყანაზე. არ შეიძლება ვიღაცას კონდეს 8 და 10000 და ვიღაცას არ კონდეს თუნდაც 800 ლარი მაინც რომ იარსებოს. ეს ხო არ არის ნორმალური ფუფუნების საგანი. ეს არის უბრალოდ საყოფაცხოვრებო მინიმუმი, რომელსაც ალბათ ყველა ადამიანი უგრძნობს და განვიცდით. ძალიან მინდა სხვათა შორის განათლების სექტორს მივხედოთ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ინვესტიცია შეიძლება განათლების სექტორში ჩაიდოს. მომავალი სწორედ ჩვენს მიერ აღზრდილი თაობა, ეს ის თაობა, რომელიც ამ სიძნელეებს გაუმკლავდება მხოლოდ გენიალური აზროვნების ხარჯზე. და ძალიან მინდა ასევე მედიცინის სფერო, რომელმაც აი ამ პერიოდში განსაკუთრებით თავისი ძაფრი კლანჭები გვაგრძნობინა, აუცილებლად უნდა დადგეს თავის სიმაღლეზე და ჩვენ უნდა გქონდეს და არ უნდა ველოდებოდეთ სადღაციდან და რაღაციდან შემოტანილს და უნდა გქონდეს საკუთარი ძალები ასეთ საშინელ სიტუაციებში გამკლავებისა, რომ ინფექციებს და ეპიდსიტუაციას გაუმკლავდეთ და თუნდაც ვმართოთ რეგიონში, იმიტომ რომ ცენტრი ამდენს ვერ აიტანს. და ძალიან მინდა აგრეთვე ახალგაზრდულ ცენტრებს მივაქციოთ ყურადღება, რომელიც არც ერთ ქალაქში არ არის და ახალგაზრდობა სრულიად დაუსაქმებელია. მან არ იცის რა გააკეთოს, აწავიდეს. აი ეს არის აუცილებლობა, რომ მათ გქონდეთ დამაგრების და დროის კულტურულად და შეგნებულად გატარების საშუალება. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი კითხვა, 1 წუთიანი პასუხით, ეს არის რაც ძალიან ხშირად გვესმის, სამართლიანი სასამართლო. ეს მოთხოვნა აქვს აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ პარტიას და ქონდა წინა ხელისუფლების დროსაც, მუდმივად იყო საუბარი, რომ ქვეყანაში უნდა აღდგეს სამართლიანობა. თუმცა რას გულისხმობთ თქვენ შემთხვევაში და როგორ ფიქრობთ, როგორ არის შესაძლებელი, რომ მივახციოთ სამართლიან სასამართლოს და ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა? ეს პრაქტიკულად ქვაკუთხედი არის პრობლემების გადაწყვეტის სამართლიანი სასამართლოს პირობებში. გეტყვით, რომ ზუსტად ის ფინანსური სისტემა უნდა დაინგრეს სამართლიანი სასამართლოს პირობებში და ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ტრიბუნიდან ტრიბუნალამდე, რაც არის ჩვენი პარტიის მოწოდება, ზუსტად ამას გულისხმობს, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს, რომლის ქვაკუთხედი არის სასამართლო. არაფრით არ შეიძლება, რომ არსებობდნენ ადამიანები, ვისაც 125, 150 და 300 სახლი აქვს აღებული საკუთრებაში. ეს ჩვენი თანამოქალაქეების წართმევის ხარჯზე, მათი გაღატაკების ხარჯზე საუბარი არის მევახშეობაზე, რომელიც ესე არის პირდაპირ მიშვებული და არ შეიძლება არსებობდეს ისეთი მოდელი, რომელიც ითვალისწინებს მხოლოდ კონკრეტული ლოკალური ჯგუფების გამდიდრებას. სამართლიანი სასამართლო ეს არის აუცილებელი წინაპირობა და ეს არ არის მხოლოდ დაუშვათ პარტიების მოთხოვნა. პარტიების მოთხოვნა იმიტომ გახდა ოპოზიციური პარტიების მოთხოვნა, რომ ეს არის ხალხის მოთხოვნა. და ეს არის ზოგადად შექმნილი სიტუაცია, მოგეხსენებათ, რომ პოლიტიკური პარტიებიც აღენებენ იმ საკითხს, რომელიც განსაკუთრებული დეფიციტიც არის. არ იქნება სამართლიანობა, ვერაფერი ვერ იქნება, ვერც ეკონომიკური წინსვლა იქნება და ვერც ერთ სფეროში ვერ იქნება წარმატება. ამიტომ სამართალი უნდა აღდგეს და ადამიანებს წართმეული უნდა დაუბრუნდეთ და ადამიანებს განცდა უნდა დაუბრუნდეთ, რომ სამართლიან ქვეყანაში ცხოვრობენ. დიდი მადლობა. ქალბატონ მარიზა, თქვენი პარტიაშიც
პარტიიდანაც ხშირად გვესმის სამართლიანობის აღდგენა, სამართლიანი სასამართლო, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ გესახებათ, როგორ შეიძლება იყოს ეს მიღწევა? ძალიან დიდი ხანია ჩვენი პარტია ამაზე მუშაობს და აქცენტებს აკეთებდა სწორედ ამ მიმართულებით. მაშინ არც კი ჰქონდა ასეთი საბოლოო იერსახე მიღებული, როდესაც თვითონ ჩვენი პარტიის ლიდერები ამ განსაკუთრებით ბატონი თემურ გოგსაძე ამას აკეთებს, აი მაქსიმალურად აბსოლუტურად ყველა გლეხს, ყველა მუშას, რომელსაც ჰქონდა რაიმე სადაო საკითხები, აბსოლუტურად ყველა საქმე ამოაგებინა. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად სამუშაოა და რამდენად ავგანწიროა ამისთვის საჭირო, რომ მართლა ეს გააკეთო. ქვეყანაში, სადაც ახლა დიდად არზეობს სამართლიანობა, კარგად ვიცით. მაგრამ, როდესაც ლაპარაკი იმაზე, რომ აი ჩვენ წაგვართვეს ბევრი რაღაცის უფლება, მაგალითად, ყველამ ვიცით, რომ სულ რამდენიმე წელია გასული და ჩვენი ანაბრები, რომელიც ბანკში იყო, აბსოლუტურად ანულირება გაუკეთეს ვიღაც პარტიებმა მაშინდელმა ბჭყალებში, დაიტაცეს ეს თანხა და დღეს ხალხს არ უბრუნდება არაფერი. ნუ ზოგმა პარტიამ თქვა, აგვირჩიეთ ჩვენ ბატონო და აგიბრუნებთ თანხებსო, მაგრამ რეალური გამოსავალი ამაში არ ჩანს. ამიტომ ხალხს უნდა ქონდეს ყველა ბერკეტი იმისა, რომ რამენაირად აი ამ წონასწორობად არღეულ სამყაროში რამენაირად დადგეს ფეხზე. ძალიან დიდი მადლობა. და კიდევ ერთი კითხვა, ეს განათლების სისტემას და აი ამ სისტემაში არსებულ პრობლემებს ეხება. ბატონო გელა, არის თუ ისე კარგად წარმოგვაჩენს სტატისტიკური მონაცემები, რომელიც მუდმივად ყოველწლიურად ქვეყნდება და თითქოს არ გვაქვს მაინც წინსვლა განათლების მიმართულებით, ახალგაზრდების წაკითხulis გააზრების მიმართულებით, საკმაოდ განვითარებად, ასე ვთქვათ, ქვეყნებსაც კი ჩამორჩებით და არც თუ ისე სახარბიელო პოზიციები გვიკავია. თქვენი და თქვენი პოლიტიკური პარტიის ხედვა ამ მიმართულებით ამისთვისაც ერთი წუთი გაქვთ დრო. მოგეხსენებათ რა პრობლემებით ჩამოვთვალეთ, შეუძლებელია გადავწყვიტოთ განათლების სისტემის გარეშე, რადგან პირველი საფეხურიდან დაწყებული სკოლამდელი განათლების სისტემა და სკოლამდელი დაწესებულებებიც უკვე უნდა ითვალისწინებდეს ამ კომპონენტს და რა თქმა უნდა განათლების სისტემა მე ვიტყოდი უფრო მეტსაც სამართლიანობის თვალსაზრისით, არა მარტო ზოგადი ჩვენი სტატისტიკა უნდა კეთდებოდეს, არამედ ქვეყნის შიგნითაც უნდა კეთდებოდეს რეგიონების განვითარების სტატისტიკა, თუ როგორ არის განათლების სისტემა აწყობილი. აუცილებელ კომპონენტად უნდა შემოვიღოთ შედეგზე ორიენტირება, რამდენი კურსს დამთავრებულია თუ განათლება მიღებული ბავშვი რჩება საქართველოში ახერხებს დასაქმებას. ანუ ამითი ჩვენ ხაზი უნდა გაუსვათ, რომ განათლების სისტემა რამდენად პასუხობს თუნდაც შიდა მოთხოვნებს, რომ დაუშვათ უპასუხოს ქვეყნის მოთხოვნებს, რა ტიპის ადამიანები ჭირდებათ, როგორი ტიპის განათლება ჭირდება. პარალელურად, რა თქმა უნდა, პროფესიული ტექნიკური განათლება აუცილებლად არის გასაძლიერებელი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე გასათვალისწინებელია ისიც, რომ შესაძაც მრავალეროვანია რეგიონი და არიან ეთნიკური უმცირესობები, პრაქტიკულად უნდა იყოს მუდმივი კონტროლის ქვეშ უნდა იყოს ის საკითხი, თუ როგორ ერთვებიან ისინი საზოგადოებრივ ცხოვრებაში, როგორ არიან წარმოდგენილები საჯარო და წარმომადგენლობით სივრცეში და მთლიანად ამ საკითხებს თუ ვერ გადაწყვეტს ქვეყანა, ჩათვალეთ, რომ არანაირ წარმატებაზე არ შეიძლება იყოს საუბარი. ამიტომ განათლების სისტემა უნდა იქცეს ქვეყნის გამოწვევებისა და პრობლემების ძირითად მოპასუხეთ და ის უნდა რეაგირებდეს და აკეთებდეს რეფორმას. თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა. კაპიტან მარიზა, წეგან თქვენ ახსენეთ, რომ პრიორიტეტია ასევე თქვენი პარტიის. თქვენც ერთი წუთი გაქვთ ამისთვის, რომ გითხრათ განათლების მიმართულებით რა ინიციატივები გექნებათ? ბატონო, ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მე მოგეხსენებათ ამ სფეროს წარმომადგენელიც ვარ და ყველაზე მეტად მტკივა ეს თემა. რა შეიცით საქმე? მე დღევანდელ განათლებაზე ჩემი კარდინალური აზრი მაქვს სრულად განსაკუთრებული, იმიტომ რომ მე ვერ ხედავ იმ სისტემას, რომელიც გაზრდის დღევანდელ ხარისხიან სპეციალისტს. ეს აღარ ხდება. მოგეხსენებათ, რომ განათლების ორგანიზაცია, მე მგონი განათლება ძირფესვიანად უნდა შეიცვალოს. დღეს რაც განათლებაში ხდება, ეს არ გვაკმაყოფილებს ჩვენ ნამდვილად. სწორედ თქვით, უნდა დაიწყოს საბავშვო ბაღიდან. იცით რა არიან ბავშვები, რომლებიც აზროვნებას ვერ ახერხებენ და თქვენც რომ თქვით, წაკითხული ტექსტის გააზრება და ასე შემდეგ. კი, სკოლას ამთავრებს და მას არ შეუძლია ლოგიკური აზრის განვითარება ელემენტარულად.
ეს უკვე მინუსია განათლების, ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ აღზარდოთ მომავალი თაობისათვის ღირსახსოვარი. ძალიან მნიშვნელოვანი. ყველაზე კარგად მოაზროვნე ეროვნულ ერკეტებზეც კარგად გამსვლელი ახალგაზრდა, რომელიც შეძლებს კონკურენციას არა მხოლოდ ამ პირობებში, არამედ შეძლებს კონკურენციას თუნდაც იმ საზღვარგარეთ, რომლისკენაც ასე ძალიანაც იწევენ და ის სპეციალისტები მეტად არიან დასაქმებულნი, ვინც იქ მიიღო განათლება. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენ ქონდა შემდეგი ნაწილი, ეს არის დაუსი კითხვა დებატებში მონაწილე კანდიდატს, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ორი კანდიდატი ყავს დღეს გადაცემაში სტუდიაში, წინასწარ შევთანხმდით, რომ ჩაგვენაცვლებინა და ეს დრო დაგვეთმო ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემისთვის, ეს არის საგარეო ურთიერთობები, როგორია მათი წარმდგენი პარტიის პოლიტიკური ხედვები საგარეო ურთიერთობებთან დაკავშირებით. ბატონ გელა, ერთი წუთია ამ კითხვისთვის საპასუხოდაც, როგორ უნდა ავაწყოთ და დავალაგოთ? ყველაზე მთავარი ორიენტირი, რაც საგარეო ურთიერთობები შეიძლება იყოს, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ჩვენი სტრატეგია უნდა იყოს, რომ საგარეო ურთიერთობები წარმართოთ ისე, რომ გადაწყდეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. ეს უნდა იყოს მთავარი ქვაკუთხედი ჩვენი ურთიერთობების. საგარეო ურთიერთობები არ გამოდის ცივილიზებულ სამყაროსთან შიდა პოლიტიკის გარეშე, ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ქვეყანა მოვაწყოთ ისე, რომ გაგრძელება იყოს საგარეო პოლიტიკური ურთიერთობები, იყოს ნიშანი იმის, რომ ქვეყანას რა ხედვები და რა მიმართულებები აქვს. ხაზი უნდა გაუსვათ დღევანდელ პირობებში, მით უმეტეს, რომ სახელმწიფო უნდა იყოს ძალიან გრძნობიარე და სენსიტიური ისეთი მოვლენების მიმართაც, რომელიც ჩვენს რეგიონში ხდება და ხედავთ ჩვენ, რომ ჩვენი მეზობლები კონფლიქტურ საომარ ურთიერთობაში არიან ერთმანეთთან, ასეთ დროს, როდესაც მით უმეტეს ჩვენ საზღვართან ხდება ეს და ჩვენ გვყავს ამ ეროვნების წარმომადგენლები, ეროვნული უმცირესობები, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ვინც არიან ჩართული ამ საკითხში, ასეთ დროს სახელმწიფო უნდა იყოს მეტად გრძნობიარე და პრაქტიკულად აი საგარეო პოლიტიკის მთავარი სტრატეგია და მთავარი მიმართულება ესეთ დროს უნდა მუშაობდეს კიდევ ერთხელ სახელმწიფოში სტაბილურობის, მშვიდობის შენარჩუნებაზე და რეგიონში უფრო აქტიური როლის შესრულებაზე იმ თვალსაზრისით, რასაც ქვია, გამოვკეთოთ ჩვენი დამოკიდებულებები, მოვახერხოთ ის, რომ ჩვენ გავხდეთ იმ ადგილად, სადაც შეიძლება რომ კონფლიქტური მხარეებმა მოილაპარაკონ, იყვნენ ჩართულები და ჩვენც ვიყოთ ერთიანი რეგიონის განვითარების ერთიან სტრატეგიაში ჩართული. ვფიქრობ, რომ ყველა რესურსი, ყველა საშუალება არის გამოსაყენებელი და ამ მხრივ არის გასააქტიურებელი მუშაობა, რომელიც დაგვაახლოვებს ცივილიზებულ სამყაროს უფრო მეტად, უფრო აქტიურ მონაწილეს გაგვხდის, რაც საბოლოო ჯამში ისევ და ისევ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის წინაპირობა უნდა იქცეს. ეს არის მთავარი მიმართულება. მადლობა, ქალბატონ მარიცა, თქვენი ხედვები საგარეო ურთიერთობებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველას გვტყივა ჩვენი მიწა, ჩვენი მამული, რომელსაც დღესდღეობით გვაჭრიან და ეს პოლიტიკა, რომელიც დღეს ნახევრად უმოქმედოა, არავითარი შედეგი არ მოაქვს არც ევროკავშირის ჩართვებს და არც ნატოსკენ გახედვა არ გვიშველის ამაში. ჩვენი შინა პოლიტიკის ამბავია ეს. დღეს ის რომ მე ვამტკიცო, რომ დავით გარეჯი ჩემია, მე მგონი ეს არის ყველაზე დიდი სირცხვილი. ეს არის ქართული კულტურის ძეგლი, რომელზეც ორი აზრი უბრალოდ არ არსებობს. და ის საზღვრები, რომლებიც ასე სამარცხვინოთ თურმე დაამახინჯეს და დამალეს რუკა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასწრაფოდ არის ეს საკითხი მოსაგვარებელი. აზერბაიჯანელი რატომ უნდა იდგეს იქ საზღვარზე ამიხსენით. თან კეთილმეზობლური ურთიერთობებიც გვაქვს. აი სწორედ აი ესეთმა რაღაც მინიმალურმა გაუგებრობებმა შექმნა სწორედ ის საომარი კონფლიქტური სიტუაცია, რომელიც ბატონ გელამაც ახსენა და მე ძალიან მტკივა მეორე საკითხი კიდევ, რომ ჩვენს ქვეყანაში ეროვნული უმცირესობებია და ქართულ ენას ისინი აბსოლუტურად არ ცნობენ. ეს საკითხი უნდა გასწორდეს ძალიან მოკლე დროში. აუცილებლად მათ სახელმწიფო ენად უნდა მიიჩნიონ ქართული ენა და ეს უნდა გაკეთდეს ჩვენი ქვეყნის მისეურების მიერ. აი თუ ჩვენ ვიქნებით, თქვათ სათავეში ამაზე განსაკუთრებულად ვიმუშავებთ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ისე საინტერესოა, თქვენ თქვით, რომ ძირითადად ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მართლ პარტიის კანდიდატს დაусმევენ კითხვას, ეს როცა მონაწილე. საინტერესო რას კითხავდით აქ რომ იყოს ბატონი ანტონო ბოლაშვილი, ბატონ გელა.
არა იმიტომ ახლა კონკრეტულად რომ ვინმეს ინტერესი გვაქვს უბრალოდ ჩვენი ხედვები უფრო ხდება ხელშესახები, როდესაც იმ ფონზე ვეკითხებით მომქმედ როცა მომქმედ ხელისუფლებასთან გაგსაკეთებ, მაშინ უფრო კარგად ჩდება ჩვენი სტრატეგია. მე მაგალითად დიდი სიამოვნებით ვკითხავდი რა თulis კი, ანუ დიდი სიამოვნებით ვკითხავდი და მაინტერესებს მისი აზრი, რა შეცდომები აქვს ქართულ ოცნებას დაშვებული, თვითონ როგორ ხედავს, იმიტომ რომ ეხლა რო ჩაერთო ქართულ საარჩევნო კამპანიაში, ანუ რას ვერ ანდობს იმ გუნდს, რომელიც იყო და თვითონ რითი უნდა რომ გააძლიეროს, ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვის ეს გავიგო მისგან. ვთვლი რომ აქედან მე მომეცემოდა საშუალება რომ გამეგორო თვითონ როგორ ხედავს ახალი გუნდი ხელისუფლების შეცდომებს და აქედან გამომდინარე რას გეგმავს, დიდი სიამოვნებით ვკითხავდი, ასევე დიდი სიამოვნებით ვკითხავდი რომელი მის ბიზნესში რომელმა საკანონმდებლო აქტებმა შეუშალეს ხელი რომ გადაწყვიტა პოლიტიკაში წასულიყო და რომელი თანამოაზრეები უნდა იპოვოს, რომელი ჯგუფი უნდა იპოვოს, რომელთან ერთადაც შეცვლიდა იმ კანონებს, რამაც ხელი შეუშალა ბიზნესში და აიძულა შესულიყო პოლიტიკაში. ესეთი საკითხები იმდენად არის საინტერესო, რომ ვიცოდეთ რას აპირებს ადამიანი და თან ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის. მართველი გუნდი რას ეყრდნობა, როდესაც ახალ ადამიანი შემოყავს თავის გუნდში და ეს ხელშესახები გახდებოდა მოსახლეობისთვის, ჩემთვისაც საინტერესოა და მოსახლეობას დიდი სიამოვნებით მოусმენდა, რის მიხედვით აირჩა ესა თუ ის კანდიდატი, რა ხედვები აქვს მას დაშვებულ შეცდომებთან დაკავშირებით, ჩვენ არც ერთ დონეზე არ მოგვისმენია, ჯერ ქართული ოცნებას ეთქვას, რომ მე ეს შეცდომა დაუშვი და შესაბამისად ესე ვაპირებ გამოსწორებას. აქედან გამომდინარე, იქნება კანდიდატმა მოქცეს ამის საშუალება თქო, ვფიქრობ და ამიტომ მინდა რომ შეკითხვა დაუსვა. ამაზეა საუბარი. საინტერესო კითხვები გაქვთ. ქალბატონ მარიზა, თქვენ რას კითხავდით მართველი პარტიის კანდიდატს? ჩვენი რეგიონი ახლა ყველაზე მეტად რაც გვაწუხებს ჩვენ ეს არის ის პირობები, რომელშიც ჩვენი რეგიონის ხალხი იმყოფება და პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ რეგიონი უნდა პასუხობდეს ყველა იმ მოთხოვნას, რომელსაც მისი ხალხი აყენებს. რა თქმა უნდა, ამიტომ უნდათ იმათ მაჟორიტარიც და ყველა რომ ჩვენი ხმა მიტანილი იქნესო იქ სადაც საჭიროა, ანუ პარლამენტამდე. და მე საკანონმდებლო ბაზა შეიცვლება ალბათ, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მე იმას ვფიქრობ, რომ ასეთი კითხვა დაუსვა, მაგალითად, აქ რო ბრძანდებოდეს და ოპონირებას მიკეთებდეს ახლა ის ვინც საჭიროა, რომ მის ხელშია მთელი სააფთიაქო ბიზნესი, მე როგორც ვიცი, მთელ რეგიონში. რატომ არ გააიაფა, თქვათ, და პირიქით რატომ ძვირდება წამლებზე ფასები. მეორე დაუსვავდი იმ შეკითხვასაც, რომ თუ მას ამხელა ავტორიტეტი აქვს, თქვათ, ცოტა ზემოთ, რატომ არ შეიძლება რომ ყველანაირად ეს ფული მოახმარონ იმ კეთილ საქმეებს, რომელიც ხალხამდე მივა და არა ის მხოლოდ დაპირებები. მე გუშინ წინ ნახე ვიდეო ბატონ ბიზინას, ესე იგი ჩანაწერი და სადაც ამბობს, რომ აიო გადასახადებიო მაგალითად ესო ისო ამას ვისავ იმას. არა ბატონო, დიდი ხანია დგანან, მაგრამ გადასახადები იმატებს ორჯერ და სამჯერ მეტად, ვიდრე ჩვენ ამას ველოდით ადამიანები. რატომ არ შემცირდა და რატომ ხდება რომ პირდებიან ხალხს და როდესაც უკვე ჯდებიან იმ სკამებზე, თუმე მაგიური ზემოქმედება აქვს მაგ სკამს. აი ჩემზე მაგალითად ეგ სკამი არის მოქმედებდა მაგიურად. ამის სრულ გარანტიას ვიძლევი და შეუძლიათ რომ სწორედ ამ კითხვებზე მიპასუხონ ნამდვილად. რატომ არ ხდება მანამდე და რატომ ხდება მხოლოდ დაპირებები? სიამოვნებით მოვისმენდი ამ კითხვებზე პასუხს და ჩვენც არაერთი კითხვა გვაქვს ჟურნალისტებს მართველი პარტიის კანდიდატის მისამართით, თუ შევძელით არჩევნებამდე. მარტო არჩევნების წინ, ხო? დიახ, და თუ შევძელით არჩევნების შემდეგაც გვექნება საშუალება ეს კითხვები დაუსვათ სიამოვნებით, სწორედ ამიტომ გაგაჟღერებინეთ. დაკლათ, აი ეს. დიდი მადლობა. მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობდნენ გელა ყვარაცხელია, დავით ჭიჭინაძე ტრიბუნა და მარიზა ჯიქია, ბეჟან გუნავა, ქართული არჩევანი, ამ ორი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი მე-17 სამცხის მაჟორიტარულ ოლქში, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ არჩევნებამდე კიდევ ერთხელ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გიყურეთ. ნახვამდის.